შენეგა საქმე და სამინისტროს თანამშრომლება პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს სამართალდამცველებმა 35 წლის საქართველოს მოქალაქე თბილისში კანკავას ქუჩაზე აიყვანეს. დაკავებისას მან პოლიციელებს ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწია და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ბრალდებულის პირადი. ჩხრეკისას მაკაროვის სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი ერთი მჭიდით და 8 საბრძოლო ვაზნით ამოიღეს, ხოლო მის კუთვნილ აუდის მარკის ავტომანქანაში ცეცხლსასროლი იარაღი 3 მჭიდით და 42 საბრძოლო ვაზნა აღმოაჩინეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა გადაზიდვისა და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე მიმდინარეობს. თბილისის მთავარი სამართლოს დეტექტივების სამართლოს თანამშრომლებმა წარსულში სხვადასხვა ძიმე დანაშაულისთვის ნასამართლები პირი ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე დააკავეს. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას მაკაროვის სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი ერთი მჭიდი და 8 საბრძოლო ვაზნით ამოიღეს. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კი მისი კუთვნილი ავტომანქანიდან ცეცხლსასროლი იარაღის გზაუერი 3 მჭიდი და 42 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. ბრალდებულმა დაკავებისას პოლიციელებს ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწია და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა გადაზიდვის და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე მიმდინარეობს.